თუმცა კარგი პრესინგი დინამოსთან შესრულებით მარუში ჩხარაიშვილის ერთობლივი პრესინგი ხვა მარუშიჩი დარტყმა და მაინც მოახერხა გატანა აქ თამაშგარე აღარ არის ზორან მარუშიჩი გატანილი გოლის ავტორი 2-0 დაწინაურდა მე-17 გოლი მიმდინარე სეზონში ზორან მარუშიჩი ai ხედავთ აქ ძალიან კარგად გაატანა ამ ეპიზოდში შვენიერი პასი გამოუვიდა კობოურს და აქ უკვე მეკარემ ვეღარ გადაარჩინა თავისი გუნდი ზორან მარუშიჩი მე-17 გოლი მისი მიმდინარე სეზონში 16 გოლი ჰქონდა იმ სეზონში როდესაც პირველ ერთი წელი